ტელეკომპანია მეცხრე არხის სპეციალურ განცხადებას ავრცელებს ტელეკომპანია მაესტროს ირგვლივ განვითარებული მოვლენების გამო. ტელეკომპანია მეცხრე არხი აცხადებს, რომ ტელეკომპანია მაესტროს მიერ შემოტანილი სატელიტური თეფშების დაყადაღება წარმოადგენს ხელისუფლების მიერ თავისუფალი მედიის, დევნის და შეზღუდვის მორიგ გამოვლენას. რასაკვირველია, თეფშების დაყადაღების ერთადერთი ნამდვილი მიზეზი არის ის, რომ მაესტროსა და მეცხრე არხის ყურება რაც შეიძლება ნაკლებმა ადამიანმა შეძლოს. ხელისუფლება მიზანმიმართულად ცდილობს საზოგადოება დატოვოს განსხვავებული აზრისა და ობიექტური ინფორმაციის გარეშე. წინასაარჩევნო პერიოდში მედიის შეზღუდვა ხელშეუშლის მოქალაქეების მიერ თავისუფალი და ინფორმირებული არჩევანის გაკეთებას. მოუწოდებთ ხელისუფლებას დაუყოვნებლივ შეწყვიტოს თავისუფალი პრესის შეზღუდვა და მისცეს საქართველოს მოქალაქეებს ინფორმაციის თავისუფლად მიღების საშუალება. მიმართავთ საერთაშორისო ორგანიზაციებს დაეხმარონ ქართულ მედიას, რათა ხელისუფლებამ ვერ შეძლოს თავისუფალი სიტყვის შეზღუდვა საქართველოში. ეს არის ტელეკომპანია მეცხრე არხის განცხადება.